ვიღაცის ის ვნახე, ქეთიდებდარიან. რომ აი, ვინ მოვა კი, მაგრამ ირანში. როგორც ირანში არ აინტერესებთ ვინ იქნება შემდეგი, ისე არ უნდა აინტერესებდეს ქართულ ხალხსაც აქ ვინ იქნება შემდეგი. სხვადასხვა სიტუაციებია. სხვადასხვანაირად აღიქო. შენ შეიძლება ხედავდე ირანად იმას, რასაც ბიძინა ივანიშვილი აკეთებს, მაგრამ ფაქტია, რომ ქართველი ხალხის უდიდესი უმრავლესობა ესე არ ხედავს. ხედავს სხვა რამეს, ხედავს პრობლემას, ხედავს, რომ შეიძლება ირანთან და რუსეთთან ერთად ჩარჩეს რაღაცა უკანა ეზოდ, მაგრამ აიათოლას რეჟიმია ბიძინაო მაგაში არ გამოყვება, ხო? ამიტომ შენ უნდა შეხედო, რაში მოყვება. ის ხალხი ყავს დასათანხმებელი. ანუ აბსოლუტურმა უმრავლესობამ უნდა დაინახოს თავისი სასიცოცხლო ინტერესი რეჟიმის ცვლილებაში. ამის გარეშე რეჟიმი ვერ შეიცვლება. და ეხლა შენ გინდა ფეხები უბაკუნე, გინდა დასცინე, გინდა უძახე, რომ აი ირანში ხო არ ლაპარაკობენ მაგას, ვისით შეიცვლება რეჟიმი, შენც არ მოგინდეს აქ იგივე, ხო? ეს რო ყეყეთში ხარ. ესე იგი შედეგის მიღწევა არ გინდა. ესე იგი შედეგი არ გაინტერესებს უბრალოდ შენი ბრაზის გამოხატვა გინდა ხალხზე და რა მე შედეგი მაინტერესებს. შესაბამისად რო ვიცი ის როგორ აღგვიქვამს და როგორ აღმიქვამს, მინდა რომ იმისგან ამოვიდე, იმისთვის რომ გამოვიყოლო. დღეს ვნახე ეგეთი ქალი, რომელიც მინდა რომ პროცესში შემოვიდეს. თუ პროცესს გამოვკვეთ და დავანახებთ რა ხდება ამ პროცესის შედეგად. ამიტომ შენ თუ არ აღიქვამ ამას, ანუ ვინც გჭირდება, იმას რა უნდა იმას თუ არ არკვევ და იმის იგნორირებას თუ აკეთებ, ხო და უბრალოდ ფეხებს აბაკუნებ, რომ აი დიქტატურა დადგა უკვე ირანის აიათოლას რეჟიმის გამოცვლის, მერე ვინ მოვა, ანუ მერე რა იქნება, დასცინებ და ასე შემდეგ, ხო? ნუ ასე არაფერი, სულ ლუზერი იქნები. ანუ ვერაფერს ვერ მიაღწევ. თუ არ გავიაზრეთ, რასთან გვაქვს საქმე და რა ტიპის პრობლემას ვეჯახებით და ვიძახეთ, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი აიათოლას რეჟიმშია და სასაცილოებად გამოჩნდებიან, ხო? ანუ აქ ჯერ არა ვართ საბედნიეროდ და ქალებს არ კლავენ ქუჩაში, იმის გამო, რომ მოკლეკაბა აცვიათ. ირანში სიტუაცია არის სხვაგან, შეიცან შენი თავი, შენი სიტუაცია გაიგე. ანუ შენ არ ახარ ირანი ჯერ. ამოცანა არის, რომ არ გახდე ირანი.